ისტორიული არჩევანი და ევროპის გადაწყვეტილება. საქართველოს მოქალაქეებისთვის ევროპის საზღვრები იხსნება. გატარებულ რეფორმებს, ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის შესრულებულ ვალდებულებებს და მიღწეულ პროგრესს შეთანხმების რატიფიცირებიდან ზუსტად ერთი წლის შემდეგ ევროკომისიის საბოლოო დადებითი დასკვნა მოხდა. დღეს 20:30-ში საქართველოს პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილის განცხადება, პოლიტიკოსების, ექსპერტების, მოქალაქეების შეფასებები და ევროპელი ლიდერების პოზიცია. 20:30 დღის მთავარ თემას წარმოგვიდგენთ. საღამო მშვიდობის ეს 20:30 ამ მაკაცინცაძე ვარ. გზა 2012 წლის ივნისიდან 2015 წლის 18 დეკემბრამდე საქართველოს ევროკავშირში ვიზო მიმოსვლისთვის მზადა. ევროკომისიამ ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით საქართველოს შესახებ დადებითი ანგარიში გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც საქართველომ ყველა მოთხოვნა შეასრულა. ასევე ცნობილია, რომ ევროპული კომისია საქართველოსთან უვიზო რეჟიმის დაწესების მიზნით რეგულაციაში ცვლილებების შეტანის საკითხზე ევროკავშირის საბჭო საკანონმდებლო წინადადებას 2016 წლის დასაწყისში წარუდგენს. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის განცხადება, პოლიტიკოსთა ექსპერტთა შეფასებები და ევროპელ ლიდერთა პოზიცია. რას გვაძლევს და რისთვის ჭირდება საქართველოს ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლა? რამდენი თვე სახელდება საორიენტაციო ვადად და როდიდან შეძლებენ საქართველოს მოქალაქეები უვიზოდ გადაადგილებას? დღის მთავარ შეკითხვებს ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს ევროინტეგრაციის პროგრამის მენეჯერი ვანო ჩხიკვაძე, დევნილთა და განსახლების მინისტრის ოზარ სუბარი და პარლამენტის თავდაცვისა და უშიშრობის კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი სესიაშვილი უპასუხებენ მანამდე კი 20:30 ჟურნალისტები დღის მთავარი თემის დეტალებით. ვიზა ლიბერალიზაცია ევროკომისიის პოზიტიური ანგარიში და საქართველოს პრემიერ-მინისტრის საგანგებო მიმართვა. ირაკლი ღარიბაშვილმა 2015 წლის 18 დეკემბერს ისტორიული უწოდა და წარმატება საქართველოს თითოეულ მოქალაქეს მიღლოცა. მთავრობის მეთაურმა მადლობა გადაუხადა თითოეულ პირს, რომელმაც ბიზნეს მიღწევაში წვლილი შეიტანა. პრემიერის თქმით, უპირველეს ყოვლისა მადლობა ეკუთვნის ქართველ ხალხს, ვისაც მისი თქმით ყველაზე რთულ პერიოდშიც კი კითხვის ნიშნის ქვეშ არ დაუყენებია მთავარი ღირებულება, თავისუფლება, დამოუკიდებლობა და ევროპული ფასეულობები. ძვირფასო მეგობრებო, ყველას მოგესალმებით. დღეს ჩვენი ქვეყნისთვის, მისი თითოეული მოქალაქისთვის ისტორიული დღეა. ევროინტეგრაციის გზაზე საქართველომ გადადგა ნაბიჯი, რომელიც დიდწილად განსაზღვრავს ჩვენს მომავალს ევროპულ სახელმწიფოთა ერთიან ოჯახში. სულ ცოტა ხნის წინ ევროკომისიამ გამოაქვეყნა ანგარიში საქართველოს მიერ სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის შესრულებასთან დაკავშირებით, რომელსაც ყველა ასე მოუთმენად ველოდით. კომისიამ ცალსახად განაცხადა, რომ საქართველოს ხელისუფლებამ წარმატებით შეასრულა ევროკავშირის წინაშე აღებული ვალდებულებები და სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციისთვის საჭირო ყველა რეფორმა სრულყოფილად განხორციელდა. ეს არის პრინციპული თანხმობა უვიზო მიმოსვლაზე. სწორედ წარმატებული რეფორმების შედეგად ჩვენ უკვე მივახციეთ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერას. და ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, ერთმნიშვნელოვნად პოზიტიური შეფასება ვიზა ლიბერალიზაციის გზაზე თავისუფალი, ძლიერი და ერთიანი ქართული სახელმწიფო შენების ურყევ საფუძველს კიდევ უფრო განამტკიცებს. კომისიის რეკომენდაციის საფუძველზე მომდენო წლიდან საქართველოს მოქალაქეებს უნდა მიეცეთ ევროკავშირში უვიზო მიმოსვლის შესაძლებლობა. ცხადი ეს არნიშნავს, რომ მოქალაქეები ხვალვე აიღებენ ბილეთებს და ევროპაში უვიზოდ გაემგზავრებიან. საბოლოო გადაწყვეტილებამდე გასავლელი არის გარკვეული ეტაპები, რაც სხვა ქვეყნების გამოცდილებით რამდენიმე თვეს მოიცავს. თუმცა დღეს ამ პროცესში ჩემო ძვირფასებო, ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაიდგა. ევროკავშირმა ფაქტობრივად აღიარა ჩვენი განუხრელი ერთგულება ევროპული ფასეულობებისადმი. საქართველოს წინსვლა ევროპული თანამეგობრობისკენ, სწრაფვის გზაზე ის თანმიმდევრული ძალისხმევა, რაც ჩვენმა ხელისუფლებამ გასცია რეფორმების სწრაფა და ეფექტიანად განსახორციელებლად. და ამ შრომამ ევროპელი კოლეგების ძალიან მაღალი შეფასება დაიმსახურა. ჩვენმა ქვეყანამ კიდევ ერთხელ დაამტკიცა, რომ ევროკავშირის აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყანათა შორის ვართ ლიდერი სახელმწიფო. პასუხად ევროპა ამბობს, რომ ღია არის საქართველოს მოქალაქეებისთვის. და დღეს ჩვენ ხომ თანამედროვეთა და ასევე მრავალი თაობის ჩვენი წინაპრების ოცნება ავიხდინეთ. მიუხედავად მრავალი შიდა თუ გარე წინამდებობისა, ხალხისა და ხელისუფლების ერთობლივი ძალისხმევით შედეგი მიღწეულია. ამ ისტორიული გადაწყვეტილებით
ქვეყნის განვითარების ახალი ეტაპი იწყება. საქართველოს წინაშე სრულად ახალი შესაძლებლობები ისახება. ევროპელებთან ცოდნის და გამოცდილების ურთიერთგაზიარება. ყველა დონეზე ურთიერთობათა გაღრმავება. ქალაქების დაძმობილება, სტუდენტური და სამოქალაქო გაცვლითი პროგრამები. ევროპის ასოციაციებში გაწევრიანება. თავისუფალი ვაჭრობა ევროკავშირთან. სულ მალე ეს ყველაფერი, ჩემო მეგობრებო, სრულად ახალ, უფრო ღრმა და შინაარსიან განზომილებას შეიძენს. ჩვენი მოქალაქეები შეძლებენ ევროკავშირში 9 წლის განმავლობაში 90 დღის მანძილზე უვიზოდ შესვლას ევროკავშირის ნებისმიერ ქვეყანაში. შეგეძლებათ ევროპაში თავისუფლად იმოგზაუროთ ყოველგვარი ბარიერების გარეშე, თქვენს ოჯახთან ერთად, როგორც ტურისტი, დაგეგმოთ საქმიანი ვიზიტი, ეწვიოთ მეგობრებს, ნათესავებს, ჩაერთოთ საზაფხულო სკოლებში, მონაწილეობა მიიღოთ კონფერენციებსა თუ გამოფენებში და ასე შემდეგ. ევროპას და საქართველოს შორის შთამბეჭდავი თანამშრომლობის ამ მაგალითის უკან დგას, რა თქმა უნდა, მრავალი ადამიანის ძალისხმევა, მათი თავდაუზო გავიშრომა, ჩვენი ქვეყნის ყველა საჯარო სტრუქტურის პროფესიონალიზმი. ასევე, რა თქმა უნდა, უდიდესი მხარდაჭერა, რომელსაც ევროპელი პარტნიორებისგან, ევროკავშირისგან წლების განმავლობაში ვიღებთ. ჩვენ ეს გზა, ჩემო მეგობრებო, ერთად გავიარეთ. ამიტომ მე მინდა გულწრფელად გადაგიხადოთ მადლობა ყველას. თითოეულ თანამშრომელს, ვინც თავი არ დაზოგა, რომ ეს მიზანი რეალობად ქცეულიყო. რასაკვირველი, უპირველეს ყოვლისა, მადლობა ეკუთვნის ჩვენს გმირ ხალხს, ჩვენს ამაყერს, ვისაც ყველაზე რთულ პერიოდებშიც კი არასდროს დაუყენებია კითხვის ნიშნის ქვეშ ჩვენი მთავარ ღირებულება, თავისუფლება და დამოუკიდებლობა. ასევე ევროპული ფასეულობები. ევროპა ეს არის არაუბრალოდ რაციონალური, ასე ვთქვათ, არჩევანი, არამედ ეს ხო ჩვენი ისტორიული სახლია. ამ სიტყვაში ევროპა განსახიერებულია ყველაფერი, რისკენა ჩვენი ერი მიისწრაფის. ეს არის თითოეული მოქალაქის თავისუფლება, კანონის უზენაესობა, კეთილდღეობა, ეს არის ძლიერი ეკონომიკა და თანასწორობა ადამიანთა შორის. ეს არის მშვიდობა და ნათელი მომავალი ჩვენი შვილებისთვის, განვითარების პირობები ყველასთვის. და რაც მთავარი, ეს არის ჩვენი უნიკალურობის, თვითმყოფადობის სრულად რეალიზების ახალი სივრცე. და ეს არის გზა საქართველოს ერთიანობისკენ. მხოლოდ თანამედროვე ევროპული ქვეყნის შენებით გავხდით ჩვენს ქვეყანას მიმზიდველს, ჩვენი აფხაზი და უსიძმებისთვის. მე მჯერა, რომ დადგება დღე, როცა ისინიც, ჩვენი აფხაზი და უსიძმები, სრულად ისარგებლებენ ამ სიკეთეებით, რაც ევროპული ინტეგრაციას მოაქვს. ეს წარმატება არის ახალი გზის დასაწყისი. კიდევ ერთხელ გილოცავთ ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის ამ დიდ გამარჯვებას. ღმერთი იყოს ჩვენი მფარველი. გვაქვს საკმარისი მიზეზი, რომ ვიზე იმოთ ამის შესახებ. კი საქართველოში ევროკავშირის მისიის ხელმძღვანელმა იანო შერმანმა განაცხადა დიპლომატმა საორიენტაციო ვადაც დაასახელა, თუ როდიდან შეძლებენ საქართველოს მოქალაქეები შენგენის ზონაში თავისუფლად ჩასვლას და გადაადგილებას. იანო შერმანის პრესკონფერენციას ჩვენი ჟურნალისტი წესრებოდა და ქეთი ჩოხელი გიამბობთ, თუ რა დროა საჭირო სავიზო რეჟიმის გასაუქმებლად და რომელ ქვეყნებთან შეძლებენ საქართველოს მოქალაქეები თავისუფლად მიმოსვლას. ქედი გიზმენთ. რამდენ ხანში შეძლებენ საქართველოს მოქალაქეები შენგენის ზონაში უვიზოდ ჩასვლას? ეს მთავარი შეკითხვაა. 2030 ამ შეკითხვაზე საქართველოში ევროკავშირის ელჩმა იანო შერმანმა საორიენტაციო ვადად 4-5 თვე დაასახელა. სწორედ ეს დრო დასჭირდა მოლდოვას ევროკომისიის მიერ დადებითი ანგარიში გამოქვეყნებიდან ვიზა ლიბერალიზაციამდე. იანო შერმანმა საქართველოს მოსახლეობას ევროკავშირის წევრი ქვეყნების ელჩების სახელით მიღწეული პროგრესი ულოცა და მისი თქმით და ევროკავშირის მისიის ხელმძღვანელის თქმით ევროკომისიის დადებითი დასკვნა ეს არის დიდი წარმატებისკენ გადადგმული დიდი ნაბიჯი. I can tell it as you say only approximately. შემიძლია მხოლოდ დაახლოებითი დრო გითხრათ იმისა, თუ როდის შეძლებენ საქართველოს მოქალაქეები შენგენის ზონაში უვიზოდ მიმოსვლას. ევროკომისია წარადგენს თავის წინადადებას ევროკავშირის საბჭოში და შემდეგ უკვე დაიწყება დისკუსიები. პროგრესი ამ გზაზე ევროკავშირის წევრი ქვეყნებისა და ევროპარლამენტარების ხელშია. იმ გამოცდილებიდან გამომდინარე, რომელიც ჰქონდა მოლდოვის შემთხვევაში, დრო კომისიის პროგრესის ანგარიშიდან ვიზა ლიბერალიზაციის მიღწევამდე იყო დაახლოებით 4-5 თვემდე. ეს არის დაახლოებითი დრო, რომელიც ჩვენ შეიძლება გამოვიყენოთ საორიენტაციოდ, მაგრამ მინდა განვაცხადო, რომ ეს არ არის საიმედო დასაყარდნობი, რადგანაც შესაძლოა სხვადასხვა ქვეყნებს შორის მნიშვნელოვანი განსხვავება იყოს.
Იანო შერმანის პრესკონფერენციას დღეს დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. ელჩებმა საქართველოს ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის წარმატებით შესრულება მიულოცეს და ამ პროცესის დადებით შედეგებზეც ისაუბრეს. So, first of all, I want to congratulate Georgia and Georgians and Georgian government. უპირველეს ყოვლისა მინდა მივულოცო ქართველებსა და საქართველოს მოქალაქეებს მიღწეული პროგრესი. ეს არის საქართველოსა და ევროკავშირის ერთობლივი წარმატება. ძალიან შთამბეჭდავი იყო თუ როგორ შეასრულა საქართველოს ყველა რეკომენდაცია. ჩვენ წავიკითხეთ ძალიან პოზიტიური ანგარიში და ქართველები ამაყები უნდა იყვნენ. მე დარწმუნებული ვარ, რომ რამდენიმე თვეში სავიზო რეჟიმი გაუქმდება. ჩვენ ვიცით, რომ ჯერ გადაწყვეტილება უნდა მიიღონ ევროკავშირის წევრებმა და ევროპარლამენტმა. რაც შეეხება ესტონეთს, ჩვენ თქვენი დიდი მხარდამჭერები ვართ და მიგვაჩნია, რომ საქართველოსთვის ჩვენი საზღვრები ღია უნდა იყოს. არაფერია წინასწარ ცნობილი ამ პროცესში, ანგარიში მართლაც პოზიტიურია, მე მას გავეცანი, დოკუმენტი ძალიან მკაფიოა. ახლა პროცესი ევროკავშირის შიგნით უნდა გაგრძელდეს. საჭიროა, რომ ყველა წევრმა სახელმწიფომ და ევროპარლამენტმა პოზიტიური გადაწყვეტილება მიიღონ. მე დარწმუნებული ვარ, ეს ასეც მოხდება. Staunchest supporter of რუმინეთის საქართველოს ერთ-ერთი მთავარი მხარდამჭერია. მივესალმებით სამოქმედო გეგმის წარმატებით შესრულებას. ჩვენ ასევე მხარს უჭერთ საქართველოს ბრიუსელთან სხვადასხვა ფორმატის მოლაპარაკებებში. ველით, რომ საკანონმდებლო პროცესი მალე წარმატებით დასრულდება. ევროკავშირის ელჩმა ასევე განმარტა, თუ რომელ ქვეყნებში შეძლებენ საქართველოს მოქალაქეები უვიზოდ ჩასვლას სავიზო რეჟიმის გაუქმების შემთხვევაში. დადებითი გადაწყვეტილების შემთხვევაში ქართველები თავისუფლად იმოგზაურებენ შენგენის ზონაში და შენგენის 4 კანდიდატ ქვეყანაში. ესენია რუმინეთი, ბულგარეთი, ხორვატია და კვიპროსი. ასევე უვიზოდ მიმოსვლას შეძლებთ ისლანდიასთან, ლიხტენშტეინთან, ნორვეგიასა და შვეიცარიასთან. საქართველოს მოქალაქეებს ვიზა დასჭირდებათ დიდ ბრიტანეთსა და ირლანდიაში ჩასასვლელად. აღსანიშნავია, რომ საქართველოსა და უკრაინასთან ერთად ევროკავშირის მხრიდან სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით დადებით დასკვნა ელოდა დღეს კოსოვოც, თუმცა გამოქვეყნებულ ანგარიში ნათქვამია, რომ კოსოვოს კიდევ რამდენიმე რეფორმა დარჩა შესასრულებელი. მადლობ, პირდაპირ ეთერში ქეთი ჩოხელი საუბრობდა. ევროპული კომისიის ექსპერტების შეფასებით კი საქართველომ შეასრულა ყველა ის მოთხოვნა, რომელიც ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმით იყო გათვალისწინებული. დასკვნის გამოქვეყნებას ბრიუსელში 2030-ის გადამღები ჯგუფი ელოდებოდა. მიშა ფეიქრიშვილი და გიორგი კიკვაძე ბრიუსელიდან გიამბობთ, რა წერია ევროკომისიის დასკვნაში და რა ხდებოდა მთელი დღის განმავლობაში ევროკავშირის ადმინისტრაციულ ცენტრში. დიახ, საბოლოოდ ისტორიული გადაწყვეტილება მიღებულია, ევროკომისიის ტექნიკური დასკვნა გამოქვეყნებულია, რაც იმას ნიშნავს, რომ ევროკავშირმა მწვანე შუქი აუნთო საქართველოს. მომავალი წლის დასაწყისში ევროკომისია ევროპის საბჭოს და ასევე ევროკავშირის წევრ ქვეყნებს მიმართავს სპეციალური რეკომენდაციით, რომ საქართველო გადაყვანილ იქნას იმ ქვეყნების ჯგუფში, რომელთა მოქალაქეებიც შენგენის შეთანხმების წევრ ქვეყნებში უვიზოდ გადაადგილდებიან. ჩვენ მთელი დღის განმავლობაში ველოდით აღნიშნული დასკვნის გამოქვეყნებას. ბოლო პერიოდში ვრცელდებოდა სხვადასხვა ინფორმაცია, თუ რა რიცხვში შეიძლება დადებულიყო საბოლოო დასკვნა, თუმცა დღეს აქ ყველა თანხმდება, რომ საქართველომ მიაღწია იმ მაქსიმუმს, რაც ამ დროისთვის შეიძლება მიაღწია და რაც იმას ნიშნავს, რომ უახლოეს მომავალში იქნება პოლიტიკური გადაწყვეტილებაც მიღებული. ამ კუთხით ევროკომისრები აღნიშნავენ, რომ საქართველოს რაიმე ტიპის გართულებებს არ უნდა ელოდოს და შესაბამისად ჩვენ დავინტერესდით, თუ რა კონკრეტულ ვადებთან შეიძლება იყოს დაკავშირებული უვიზო რეჟიმის ამოქმედება. დღეს ევროკომისარმა მიგრაციისა და სამეზობლო პოლიტიკის საკითხებში პირდაპირ განაცხადა, რომ აქ საუბარია 3-დან 6 თვემდე და რაც იმას ნიშნავს, რომ 2016 წლის ზაფხულიდან ეს უკვე სრული შესაძლებლობა იქნება იმის, რომ საქართველოს მოქალაქეებმა გადაკვეთონ ევროპის საზღვრები ვიზების გარეშე. დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე იყო ერთი საინტერესო დეტალიც, როდესაც რუსი ჟურნალისტი დაინტერესდა აღნიშნული გადაწყვეტილების შემდეგ ევროკავშირს აქვს თუ არა გათვლები იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენმა მოქალაქემ შეიძლება გადაკვეთოს ევროკავშირის საზღვრები საქართველოდან, უკრაინიდან და კოსოვოდან და ეს ხომ არ შეუქმნის გარკვეულ პრობლემებს ევროკავშირს. რუსი ჟურნალისტის მიერ დასმულ ამ შეკითხვას ევროკომისარმა მიგრაციისა და სამეზობლო პოლიტიკის საკითხებში ღია, მკაცრი და ასევე ძალიან მოკლე პასუხი გასცა, რომ ევროკავშირი არ არის ტურისტული სააგენტო, რომელიც ითვლის მგზავრების რაოდენობას.
2016 წლის დასაწყისში ევროკომისია წარმოადგენს საკანონმდებლო წინადადებას. ამის შემდეგ საბოლოო გადაწყვეტილება იქნება ევროკავშირის საბჭოსა და ევროპარლამენტის ხელში. ამ პროცესს რამდენიმე თვე დასჭირდება. ვიზა არ იქნება საჭირო მოკლევადიანი ვიზიტისთვის, რაც გულისხმობს 180 დღის განმავლობაში 90 დღის პერიოდს. ეს არეხება იმ პირებს, რომლებიც ევროკავშირში მუშაობენ. ტურისტული ვიზები, მოკლევადიანი ტრენინგები, სასწავლო და ბიზნეს ვიზები და სავაჭრო გამოფენებსა და კონფერენციებში მონაწილეობისთვის გზა ღია იქნება. ჩვენ კარგი სამუშაო შევასრულეთ. კომისიამ მიიღო დადებითი დასკვნა საქართველოსთვის, კოსოვოსა და უკრაინისთვის ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის შესრულებასთან დაკავშირებით. 7 დეკემბერს მე უკრაინის პრემიერ-მინისტრს შევხვდი. მე და დონალდ ტუსკს ჰქონდა შეხვედრა პრეზიდენტ პოროშენკოსთან 4 შაბათ საღამოს და ჩვენ გადავლახეთ საბოლოო დაბრკოლებები უკრაინის მიერ ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის შესრულების გზაზე. კომისიამ შეძლო ამდილით საბჭოსთვის მიემართა ამ სამ ქვეყანასთან ვიზა ლიბერალიზაციაზე სწრაფი გადაწყვეტილება მიეღო. საბოლოო დადებითი დასკვნის გამოქვეყნების მიუხედავად საქართველო უახლოესი თვეების განმავლობაში კვლავ დარჩება მონიტორინგის ქვეშ. ევროკომისიაში აცხადებენ, რომ ისინი ყურადღებით დააკვირდებიან მიმდინარე რეფორმებს და საქართველოში განვითარებულ პოლიტიკურ პროცესებსაც, თუმცა დღეს ასევე ევროკომისიაში აღინიშნა, რომ საქართველო მოთმინებით უნდა დაელოდოს ამჯერად უკვე პროცედურით გათვალისწინებულ ვადებს. იქიდან გამომდინარე, რომ თავარი გადაწყვეტილება მიღებულია, ტექნიკური დასკვნა გამოქვეყნებულია და ის დადებითად არის შეფასებული საქართველოში გატარებული რეფორმები. ასე რომ საქართველოს ვიზა ლიბერალიზაციის პროცესში რაიმე ტიპის სიურპრიზები მომავალში აღარ ელოდება. ეს მიშა ფეიქრიშვილი იყო ბრიუსელიდან. სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის თანახმად მიღებულია 75-ზე მეტი საკანონმდებლო ცვლილება 80-მდე კანონქვემდებარე აქტი, 9 ეროვნული სტრატეგია. ევროკომისია ადასტურებს, რომ საქართველო ევროკავშირის სავიზო დიალოგის ფარგლებში საქართველოში ყოვლის მომცველი და რთული რეფორმები განხორციელდა, მათ შორის კანონის უზენაესობის განმტკიცებისა და მართლმსაჯულების რეფორმის თვალსაზრისით. ამას გარდა ანგარიში ნათქვამია, რომ საქართველოს ხელისუფლებამ მოთხოვნების მიღმა მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგა სასამართლოსა და პროკურატურის რეფორმირების მიმართულებით. თამარ ციკლაური განაგრძობს თემას. თამარ, გისმენთ. 2015 წლის 18 დეკემბერი არის ისტორიული დღე საქართველოს უახლეს ისტორიაში. ეს არის მცირე ამონარიდი იმ განცხადებებიდან, რომელიც მთავრობის წევრებმა დღეს გააკეთეს ევროკომისიის მიერ გამოქვეყნებული დადებითი დასკვნის შესახებ. ერთ-ერთი პირველი უწყება კი, სადაც დადებითი დასკვნის გამოქვეყნება საზეიმოდ აღნიშნეს. ეს არის იუსტიციის სამინისტრო. დღეს იუსტიციის სამინისტროში იუსტიციის სამინისტროს თანამშრომლებისთვის მინისტრმა თიაწულუკიანმა მოაწყო ღონისძიება. პირველ რიგში თიაწულუკიანმა სიტყვით მიმართვისას მადლობა სწორედ მის თანამშრომლებს გადაუხადა. როგორც თიაწულუკიანმა განაცხადა, დღევანდელი დღე არის დამადასტურებელი იმისა, რომ საქართველო არის ქვეყანა, რომელსაც ნაბიჯ-ნაბიჯ შეუძლია დიდი გამარჯვებებისკენ იაროს. რაც შეეხება უკვე სხვა მინისტრების განცხადებებს და შეფასებებს დადებითი დასკვნის შესახებ, მაგალითად საგარეო საქმეთა მინისტრი ამ თემაზე საუბრისას ყურადღებას ამახვილებს იმ სასიკეთო შედეგებზე, რომელიც საქართველოსა და საქართველოს მოქალაქეებს ელით რაც შეეხება უკვე ასევე სხვა მთავრობის სხვა წარმომადგენლებს, მთავრობის მინისტრები საუბრობენ, რომ ეს არის შედეგი იმ რეფორმებისა, რომელსაც მთავრობა 3 წლის განმავლობაში ატარებდა. მაგალითად საუბარი არის მთელ რიგ საკანონმდებლო ცვლილებებზე. დღეს ჩვენ დავამტკიცეთ, რომ ჩვენ ვართ ის ქვეყანა და ის საჯარო მოხელეები, ვისაც შეგვიძლია ნაბიჯ-ნაბიჯ მოთმინებით გამარჯვებისკენ სიარული. მიუხედავად სირთულეებისა, მიუხედავად წინაღობებისა, მიუხედავად იმისა, რომ ვართ პატარა ქვეყანა, შეგვიძლია რომ ამ პატარა ქვეყანას ჩვენი საჯარო მოხელების დიდი შრომით მოუტანოთ გამარჯვებები. ძალიან სასიხარულოა, რომ საქართველოს მიერ გატარებული რეფორმები მიჩნეული იქნა ძალიან წარმატებულად უამრავ სფეროში. საქართველო მიჩნეული იქნა სანდო პარტნიორად ევროპისათვის იმ კუთხით, რომ საქართველოს მოქალაქეებს ეხსნებათ გზა თავისუფალი გადაადგილებისათვის შენგენის ზონაში. მას შემდეგ, რაც ევროპარლამენტი მიიღებს უკვე ის საჭირო საკანონმდებლო ცვლილებას, ნებისმიერი მოქალაქე საქართველოში შეძლებს ევროკავშირში გამგზავრებას. ოღონდ ეს არავითარ შემთხვევაში არ ნიშნავს მუშაობის უფლებას. ეს იქნება ჩვეულებრივი სამუშაო თუ ტურისტული ვიზიტი.
ძალიან იშვიათად ვიყენებს სიტყვას ისტორიულს, ისტორიულს და მართლა დღეს არის ისტორიული დღე და ნამდვილად არ ვაპირებ სხვა თემებზე საუბარს, ვულოცავ მთელ ქართულ ხალხს, ერს, მთელ ნაციას, ამდენ ასეთ მნიშვნელოვან ისტორიულ გადაწყვეტილებას, რომ საქართველომ გადადგა სერიოზული ინსტიტუციონალური ნაბიჯი ევროპისაკენ. სწორედ იმ რეფორმების გამო, რომელიც მთავრობამ განახორციელა, სწორედ იმ სწორი პოლიტიკის გამო, რომელიც განხორციელდა საქართველოს მოქალაქეებისთვის, ევროპის კარი იქნება ღია. ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით ამ სამი წლის მანძილზე 65-ზე მეტი საკანონმდებლო წვლილება განხორციელდა. 80-მდე კანონქვემდებარე აქტი იყო მიღებული, 9 ეროვნული სტრატეგია იყო განხორციელებული და ასევე იყო რატიფიცირებული 7 საერთაშორისო კონვენცია. მეტი ევროპა საქართველოში და მეტი საქართველო ევროპაში, ეს კი უკვე ამონარიდია იმ განცხადებიდან, რომლითაც საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი დღეს გამოქვეყნებულ დადებით პოზიტიურ დასკვნას გამოეხმაურა. დღეს პრეზიდენტის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ასევე საუბარია იმაზე, რომ გიორგი მარგველაშვილი დღევანდელ დასკვნას აფასებს როგორც ხელისუფლების ყველა შტოს მიერ ერთობლივად გადადგმული, წინ გადადგმული ნაბიჯების შედეგად. გიორგი მარგველაშვილის განცხადებაში ასევე საუბარია იმასთან დაკავშირებით, რომ დღეიდან უკვე საქართველოსთვის იწყება ის პროცესი, რომელიც საბოლოოდ იმ პოლიტიკური განცხადებით უნდა დაგვირგვინდეს, რომელიც საბოლოოდ გახსნის ევროკავშირის საზღვრებს საქართველოს მოქალაქეებისთვის. იუსტიციის სამინისტროდან თამარ ციკლაური გვერდებოდა. ახლა კი პარლამენტი თორნიკე ხურციძე საკანონმდებლო ორგანოდან ევროკომისიის დასკვნასთან დაკავშირებით პარლამენტის თავმჯდომარის უმრავლესობის მკაცრავად ოპოზიციის შეფასებებს გაგაცნობთ. თორნიკე, მოგესალმები და გისმენთ. დღეს ჩვენ უფრო ევროპელები ვართ, ვიდრე ვიყავით. სწორედ ასე გამოეხმაურა პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი ევროკომისიის მიერ გამოქვეყნებულ დასკვნას ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით. დავით უსუფაშვილმა დღევანდელი დღე მიულოცა მოსახლეობას და იმ პასუხისმგებლობაზე ისაუბრა, რომელიც ჩვენს ქვეყანას აკისრია. ეს ჩვენ ვართ უფრო ევროპელები, ვიდრე ვიყავით გუშინ. ჩვენ ყოველთვის ასე ვფიქრობდით, მაგრამ მნიშვნელოვანი ისაა, რომ დღეს ევროპაც ასე ფიქრობს და სულ რამოდენიმე თვე დარჩა იმ ტექნიკური საკითხების მოსაგვარებლად, როდესაც ჩვენ საქართველოსა და ევროპას შორის საზღვარი აღარ იარსებებს. საზღვრების გაუქმება ევროპასა და საქართველოს შორის, ეს არის არამხოლოდ გადაადგილების თავისუფლება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სიმბოლური მოვლენაც. ამის შემდეგ ჩვენ გაცილებით მეტად უნდა ვიტვირთოთ ის პასუხისგებლობაც, რაც ევროპას აკისრია. ამასთანავე მე გირჩევთ, ვისაც ვიზები გაქვთ პასპორტებში, ჯერ არ ამოხიოთ, იმიტომ რომ რამოდენიმე თვე კიდევ დაჭირდება ამ საკითხების ბოლომდე მიყვანას. ევროკომისიის დასკვნას ეხმაურება მართველი გუნდით. საპარლამენტო უმრავლესობა იმ პოზიტიურ ნაბიჯებზე საუბრობს, რომელიც დღევანდელ გადაწყვეტილებას უნდა მოჰყვეს. მე ფიქრობ, რომ დღევანდელი დღე ისტორიულია, იგი არის შემოუბრუნებლობის მომენტი, ან საქართველო აქედან ევროპიდან უკვე ვერსად ვერ გაუხვევს, ვინაიდან ვიზა ლიბერალიზაცია მიუხედავად იმისა, რომ სამეზობლო პოლიტიკის ნაწილია, სინამდვილეში არის ევროპის გაფართოების ერთ-ერთი სერიოზული შემადგენელი ნაწილი. ჩვენ ამ ძალიან მნიშვნელოვან ნაბიჯით, დამატებით გავზრდით ევროპული ინტერესი საქართველოს მიმართ. ჩვენ ყოლება მეტი ინვესტორი, იქნება მეტი ტურისტი ქვეყანაში. ჩვენ ამ ყველაფრით გავზრდით და გავაძლიერებთ ჩვენ სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობას და საერთო ჯამში ამით დასტურდება, რომ საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაცია არის შეუქცევადი პროცესი. ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებული დოკუმენტი შეაფასა დღეს როგორც საპარლამენტო, ასევე არასაპარლამენტო ოპოზიციამაც. დღევანდელი ეკონომიკური პრობლემების პირობებში, რა თქმა უნდა, შეიძლება ამას საქართველოდან ემიგრაციის სერიოზული ტალღა მოყვეს, თუ იქნება საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული პოლიტიკური, რასაც მე სკეპტიკურად ვუყურებ. ეს კი, რა თქმა უნდა, მიგრაციის დიდი ტალღა ქვეყნიდან, როცა ისედაც ძალიან დიდი ნაწილი მოსახლეობის ქვეყნიდან გასულია, ეს, რა თქმა უნდა, შეიძლება პრობლემების მატარებელი აღმოჩნდეს. მე მინდა მიულოცო ეს ყველაფერი ჩვენ თავს, ქართველებს, საქართველოს მოქალაქეებს, და არანაკლებ მნიშვნელოვანია ასევე ის მესიჯი, რაც გუშინ გაისმა რუსული მხარის მხრიდან, რომ გაუქმდება სავიზო მიმოსვლა, აღარ იქნება ვიზა საჭირო. ეს არის მნიშვნელოვანი საქართველოს მოქალაქეებისთვის და რუსეთში მცხოვრები ქართველებისთვის და აუცილებლად უნდა დაიწყოს საუბარი რუსეთთანაც.
ამ თემაზე. განსაკუთრებით ვიხარია მეც და ჩემს სხვა მეგობრებსაც, რადგანაც მუშაობდით აი ამ საკითხებზე 8 წელზე მეტი ხნის განმავლობაში. ჩვენ დავიწყეთ ასოცირების შეთანხმების შეთანხებ მუშაობა, ისე როგორც ვიზების ჯერ გამარტივებაზე და შემდგომ ჩვენი ხელისუფლების ბოლო წელს უკვე ვიზა ლიბერალიზაციაზე და რა თქმა უნდა ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ხალხისთვის ევროკავშირთან დაახლოების კუთხით. ეს არის საქართველოს სერიოზული წინგადადგმული ნაბიჯი, საქართველოს უკვე აქვს ევროკავშირთან თავისუფალი სავაჭრო რეჟიმი, რაც ნიშნავს, რომ ჩვენ გვაქვს საქონლისა და მომსახურების თავისუფალი გადაადგილება ევროკავშირის ევროკავშირთან, ჩვენ ასევე გვქონდა თავისუფალი რეჟიმი კაპიტალის თავისუფალ გადაადგილებასთან მიმართებაში და ახლა ამას დაემატება ადამიანების თავისუფალი გადაადგილება და ეს არის ოთხი თავისუფლება, რომელზეც დგას ევროკავშირი, დღევანდელი ევროკავშირი, ამიტომ მე მინდა მივიღო ყველა საქართველოს მოქალაქეს ეს ნამდვილად სერიოზული მიღწევა და საქართველოს პასპორტს აქამდე არასოდეს ასეთი ძალა არ ქონია. დაახლოებით მომავალი წლის შუაში უკვე გადაწყვეტილება პრაქტიკაში განხორციელდება ჩემი აზრით და ჩვენს მოქალაქეებს გვექნება საშუალება თავისუფლად ვიაროთ ევროპაში. მივიღოთ განათლება, დაუბრუნდეთ და უფრო მეტი ევროპა შემოვიტანოთ ჩვენს ქვეყანაში და მეტი საქართველო გავაცნოთ ევროპელებს. მიუხედავად ევროკომისიის მიერ მიღებული გადაწყვეტილებისა, საქართველოს მოქალაქეები ევროკავშირში უვიზოდ მიმოსვლას რამდენიმე თვის შემდეგ შესაძლებენ, მას შემდეგ რაც ევროპარლამენტარები პოლიტიკურ გადაწყვეტილებას მიიღებენ. მადლობ პირდაპირ ეთერში თორნიკე ხურციძე საუბრობდა და გვერთვებოდა საკანონმდებლო ორგანოდან. საქართველოს ევროპისკენ უდიდესი ნაბიჯი გადადგას, აფასებენ ქართველი ექსპერტები ევროკომისიის დასკვნას ვიზა ლიბერალიზაციის საკითხზე. პოლიტოლოგები მთავრობას რეფორმების გაგრძელებისკენ მოუწოდებენ და ვარაუდობენ, რომ საქართველოს მოქალაქეები ევროპაში უვიზოდ მიმოსვლას 2016 წლის ზაფხულიდან შეძლებენ. ექსპერტების შეფასებებს ლიკა არელიშვილი გაგაცნობს. ლიკა, მოგესალმები და გისმენთ. ეს არის ისტორიული დღე, ასეთია ქართველი ექსპერტების შეფასება. მათი განმარტებით ეს არ მხოლოდ ხელისუფლების, არამედ საზოგადოების დიდი გამარჯვება. ამასთან პოლიტოლოგები ყურადღებას იმ მორიგ ნაბიჯებსაც ამახვილებენ, რომელიც საქართველოს საბოლოო შედეგის მიღებისთვის უნდა გადადგას. ეს დოკუმენტი შეიძლება ითქვას ბეჭედი არის დასმული იმაზე, რომ საქართველოს აკორიენტაცია ევროპისკენ და რასავარია ევროპასაც ორიენტაცია აქვს საქართველოს. უდავოდ პროდუქტი არის იმ პოლიტიკოსების მოღვაწეობისა, რომელიც ამ ორიენტაციის რეალიზაციისთვის, იმისთვის, რომ ეს ორიენტაცია როგორმე ხორჩესხმულ ყოფილიყო, მუშაობდნენ წლების განმავლობაში, განსაკუთრებით ის ხელისუფლება, რომელიც დღეს არის, იმიტომ რომ ბევრი რამ სწორედ ამ ხელისუფლების პირობებში მოხდა. როგორც ნათქვამია ევროკომისიის ანგარიშში, 2016 წლის დასაწყისში ევროკომისია უკვე მოამზადებს და შეიტანს განსახილველად საკანონმდებლო ინიციატივას ევროპარლამენტის თანხმობის ასევე პირობებში. დაიწყება უკვე იმპლემენტაციის პროცედურა, ანუ რომელმაც შესაძლოა დაიკავოს რამდენიმე თვე. თუ ყველაფერი კარგად წავიდა, 2016 წლის მეორე ნახევარში უკვე უნდა გქონდეს ჩვენ, ანუ შესაძლოა 2016 წლის ზაფხულში უკვე მივიღოთ უვიზო მიმოსვლის რეჟიმის პრაქტიკული, ესე ვთქვათ, იმპლემენტაცია. ეს, ასე ვთქვათ, დოკუმენტი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყველაზე სერიოზული ბარიერი შეიძლება ითქვას გადაილახა. ეს გადაილახა როგორც ხელისუფლების ძალიან დიდი ძალისხმევით, ასევე სამოქალაქო საზოგადოების ძალიან დიდი ძალისხმევით. ეს არის პლუსი მთელი ქვეყნისთვის. ეს იყო ტექნიკური ხასიათის, ეხლა წინ არის პოლიტიკური პროცესი, ყველა ქვეყანამ ცალსახაც უნდა ამტკიცოს. რომ მიიღოს გაწუთლება, რომ ჩვენთან შემოიღოს უვიზო რეჟიმი, ეს ალბათ გაიწელება საკმაოდ, არა გამორიცხული გაიწეროს მომავალ წლის ბოლომდე, ეს დამოკიდებული იმაზე, რამდენად ვიაქტიურებთ ჩვენ, ვიაქტიურებს ჩვენი მთავრობა პირველ რიგში, ამაზე დამოკიდებული, გამოკიდებულია სამწუხაროდ ასევე გარეშე ფაქტორებზეც. ექსპერტები ყურადღებას უვიზო მიმოსვლის შედეგებზეც ამახვილებენ. მათი თქმით, საქართველოს ევროკავშირთან ვიზა ლიბერალიზაცია არა მხოლოდ პოლიტიკური, არამედ ეკონომიკური კუთხით მნიშვნელოვან წარმატებას მოუტანს. ამას გარდა, ექსპერტები ფიქრობენ, რომ ამ დოკუმენტით საქართველომ ევროკავშირისგან მნიშვნელოვანი მხარდაჭერა მოიპოვა, რაც ჩვენი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობაზეც აისახება. გმადლობ პირდაპირ ეთერში ლიკა არელიშვილი საუბრობდა. მე ვარ ქართველი და მაშასა და მე ევროპელი, ზურაბ ჟვანიას ეს ფრაზა დღეს კიდევ ერთხელ გაიხსენეს. ზურაბ ჟვანიას ოჯახმა და მისმა მეგობრებმა საქართველოს ევროკომისიის მიერ გამოქვეყნებული დადებითი დასკვნა მიულოცეს.
მე ვარ ქართველი და მასასადმე მე ვარ ევროპელი. ამ ფრაზას ჰქონდა უბრალოდ სიმბოლური მნიშვნელობა. ესეთ აი მართლა სიმბოლური, იმიტომ რომ ამაში ზურამ ყველაფერი გულისხმა. ძალიან მნიშვნელოვანია რომ მართლა თითოეული ქართველის მონაწილეობით ხდება ეს და აი რომ საქართველო და უკრაინა გახდა ამ პროცესის ნაწილი ეხლა. სწორედ იმიტომ, რომ ჩვენც და უკრაინელებმაც, ჩვენი სამოქალაქო აქტივობით, ჩვენი მისწრაფებით, სწორედ ეს დავადასტურეთ, რომ ჩვენი ადგილი არის ევროპულ ოჯახში. როგორ აფასებენ საქართველოს მოქალაქეები შენგენის ზონაში ვიზო მიმოსვლის პერსპექტივას? დეტალებს გენო სიყმაშვილი გაგაცნობთ. გენო, გისმენთ. მაგას ანამ უშუალოდ საქართველოს მოქალაქეების შეფასებებსა და მოლოდინებზე გადავალთ, მანამდე გეტყვით, რომ ამ მოვლენის აღსანიშნავად დედაქალაქში რამდენიმე შენობა და ობიექტი ევროკავშირის დროშის ფერებშია განათებული. მაგალითად, ჩემს უკან, როგორც ხედავთ, მშვიდობის ხიდი, ასევე თბილისის ანძა ევროკავშირის დროშის ფერებში განათდა, მთავრობის კანცელარია, თუმცა ეს ღონისძება მხოლოდ დედაქალაქში თბილისში არ მიმდინარეობს და ასევე მაგალითად მესტიაში სვანური კოშკებიც ევროკავშირის დროშის ფერებშია განათებული, ზუგდიდში დადიანების სასახლე, ვარძიის სამონასტრო კომპლექსი, ასევე წიწამურში ილია ჭავჭავაძის ძეგლთან მისასვლელი კიბეები და ასე შემდეგ. დედაქალაქში ასევე ძველ უბნებში, მაგალითად აბანოთუბანში, აივნებიდან ევროკავშირისა და საქართველოს დროშებია გადმოფენილი. რაც შეეხება მოსახლეობის მოლოდინებსა და შეფასებებს, შეიძლება ითქვას, რომ ჩვენს მიერ გამოკითხულები ერთმნიშვნელოვნად დადებითად აფასებენ მოვლენას და ამბობენ, რომ ეს არის ქვეყნისთვის წინ გადადგმული ნაბიჯი, იმდენად რამდენადაც ევროპასთან და ევროკავშირთან დაახლოება ინტეგრაცია ნიშნავს მე პერსპექტივას და მე წარმა ეს ქვეყნისთვის და საქართველოს მოქალაქეებისთვის. თუმცა დღეს ჩვენ შევხვდნენ ასევე მოქალაქეები, რომლებიც აცხადებენ და ისურვებენ იმას, რომ იგივე სახელმწიფო შტოები თუ შესაბამისი ორგანოები უფრო მეტ დეტალურ ინფორმაციას აწვდნენ იმასთან დაკავშირებით, თუ რა სიკეთის მომტანია ევროკავშირთან ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი საქართველოს მოქალაქეებისთვის. ქართველი ახალგაზრდების ინტეგრირებისთვის ძალიან მაგარია, იმიტომ რომ იქ იმდენი საინტერესო ტურია, რომ განათლების მხრივაც ბევრად უკეთესი იქნება ჩვენთვის, როგორც სტუდენტებისთვის და როგორც ახალგაზრდა მოქალაქეებისთვის. რა თქმა უნდა, კარგია, მაგრამ ერთს ვისურვებდი, რომ ჩვენმა მთავრობამ და სპეციალურად საგარეო საქმეთა სამინისტროს საკონსულო დეპარტამენტმა გააკეთოს უფრო დაწვრილებითი განმარტებები, თუ რას აძლევს ეს ქართულ მოსახლეობას. ახალგაზრდებს ეძლევათ საშუალება, რომ შეისწავლონ უცხო ენა და თავის სპეციალობის მიხედვით აიმაღლონ კვალიფიკაცია. ევროპა ჩვენთვის არის განვითარება და წინსვლა არის ევროპა და ძალიან კარგი იქნება, თუ რეალურად შედეგი გვექნება და ხა რო გითხათ, რომ წავალ ევროპაში და გავიქცე პირველი დღეს, არა. შევხედოთ როგორ იქნება, რა იქნება და მაგის მიხედვით მე მიმოქმედებ ახალგაზრდობა. მე ეგრე ვფიქრობ. ჩემი აზრით ყველასთვის საქართველოს უნდა იყოს პრიორიტეტი ევროპისკენ სწრაფვა, იმიტომ რომ მეტ განვითარებას, მეტ განათლებას გულისხმობს, მეტ ეკონომიკურ წინსვლას და რაც ახლა ვიზალიბერალიზაციას დაგვეხმარება, რომ უფრო მეტი ინტეგრაცია მოხდეს ქართველების და ევროპელების ერთმანეთთან და ჩვენი იქით და მათი აქეთ პილიკით რა. ერთმანეთის კულტურების გაცნობა რაც თავარია. ეს ძალიან კარგი იქნება განვითარებისთვის, ქართველი ახალგაზრდებისთვის, ოღონდ რა თქმა უნდა, თუ კარგად გამოვიყენებთ უვიზო რეჟიმს და ანუ არ იქნება ეს მხოლოდ და მხოლოდ აი გართობის მხრივ ან რაღაც ცუდის გაკეთების მხრივ, რისთვისაც ხშირად ქართველი ახალგაზრდები მიდიან ევროპაში. საქართველოსთვის ევროპა არის გზა ცივილიზაციის. მოლოდინი ძალიან დიდი. ძალიან დიდი მოლოდინია, იმიტომ რომ ოდითგან ჩვენი წინაპრები მისწრაფდნენ და მე მგონი ახლა ესეც უნდა. ნავყოფი ვარ და ვიცი ეს რას ნიშნავს, ეს ამხელა თავისუფლება და ამხელა სიმონება ევროპაში ყოფნა. ახალი იდეები, ახალი აზრები, ახალი სოფხოდელობა, ეს ყველაფერი თუ არ ნახავ, ვერც იქნება და არც იქნება. ეს ჩვენი კურსია და ეს ჩვენი სურვილია ამდენი საუკუნების, რა თქმა უნდა, წლების განმავლობაში და რა თქმა უნდა, ეს იქნება ძალიან საჭირო, იმიტომ რომ ჩაკეტილი ქვეყნის არსებობა საერთოდ პრობლემაა და ნუ ყველანაირად იმისთვის, რომ ვეზიაროთ ცივილიზაციას და ასე შემდეგ, ეს აუცილებელი იყო. როგორც ხედავთ, საქართველოს მოსახლეობაში მოვლენა საკმაოდ პოზიტიურად ფასდება და მოლოდინები საკმაოდ პოზიტიურია. მე კი მინდა ახლა შემოგთავაზოთ, რომ ჩვენებური გამარჯობა უთხრათ ევროკავშირს. Thank you.
ესეც ასე, ძალიან დიდი მადლობა ზიკოს, ნოდარის და ტასოს და მე კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს. ძალიან დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში გენო სიყმაშვილი გვერდვებოდა. ახლა რეკლამა, რეკლამის შემდეგ რას მიიღებს საქართველოს ევროკომისიის დღევანდელი დასკვნით. თემის გაგრძელება 20:00-ში დაგველოდით.